ბატონიკა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? პირდაპირ რომ გვითხრათ რა როგორ და რა ისმოს და თქვენ დაკავებით? პირველ რიგში ჩვენ რითი გამომიშვეს? არ აღმოაჩინეს. აღმოაჩინეს დაკავებიდან 1 საათში კითხვაზე ვიყავი თუ არა პარლამენტის წევრი და პასუხი რო დიახ ვითომ თუ არიცით რო ვარ. და აი დაუყოვნებლივ მოხსნეს ხელბორკილები და გამოვედი გავაჩერე ტაქსი და მოვედი აქ სადაც ახლა ვარ. მაგრამ ეს არ არის თავარი ხახნო. დღეს ის არ არის ხახნო შევისი დაკავება შეეძო ის დაკავება არ შეეძო. ეს ადამიანები არის ყველაფერზე წამსვლელი. ბიზინე ივანიშვილის რეჟიმი არის ყველაფერზე წამსვლელი. დილიდან ხორციელდება დანაშაულები ქმედება დანაშაულები ქმედებაზე დანაშაულები ნაბიჯი დანაშაულები ნაბიჯი იდგმება ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელების მხრიდან. დავინახეთ როგორ გაიტაცეს. არავინ არ დაუკეხა ჩემი დაკავება დაკავება იყო გამოსულა ქალბატონი არ ვიცი ეს ქართული ოცნების დეპუტატი ჩემი კოლეგა და უსაუბრია რომ თითქოს ეს იყო განრიდება ბატონი მელიასი. როგორც აი მარჯა რუსთაველის თეატრში ა როდესაც გარდაიცვლება ამაგდარი მსახიობი და გამოაცვენებენ ხოლმე იქია ხელში ამიყვანა 30 კაცმა და მანქანაში ჩამტინა. წარმოვიდგინეთ ხო? უბრალოდ ამას თუ განრიდება ქვია. უარესთვის ხალხო, ხალხი არის პატიმრობაში უკანონოდ. არა მხოლოდ დღეიდან, არამედ წლების განმავლობაშიც, მათ შორის სტრასბურგის გადაწყვეტილებები არსებობს და სხვადასხვა პატიმარი გამართლებულია, მაგრამ იმიტომ რომ ბიზინევანიშვილს ასე უნდა ეს ადამიანი იქ არის. ეს ადამიანი იქ არიან. ამიტომ დღეს დავინახეთ ხალხი გატაცებული, რომელთა ნაწილს დღესაც ვერ პოულობთ. აი ამ წუთის მდგომარეობით ვერ პოულობთ და ამას თუ ქვია დაკავება, კი ბატონო, ჩემი შეფასება ეს არის დარბევა და იყო წმინდაცის დარბევა. ჯერ თურმე არ ქონია შესაძლებობა და უფლება შვილმოკლულ მამებს პროტესტის ერთ-ერთ უკიდურეს ფორმისთვის მიემართათ და კარვები დაეცათ რუსთაველის გამზირზე. ამაზე აპელირებს ქართული ოცნება, ხო? 6 თვის განმავლობაში სამართალი რო ვერ იპოვა იმ მომენტთან და შვილები რო დაუხოცეს. მაგრამ იმის უფლება აქვს ქართულ ოცნებას და თუმცა კონსტიტუციითაც არის გათვალისწინებული კანონთან სულ შესაბამისობაში არის მოსული რომ მტკიცებულებები გაანადგურო მკვლელები რომლებიც არიან იდენტიფიცირებულნი და გამოვლენილნი არ დასაჯო ხაზი მინდა გაუსვა რა ვითარებაში არიან ბატონი მაჩალიკაშვილი და ბატონი სარალიძე ხახნო თელმა ქვეყანა მიცის ვინ არის მკვლელი ვინ არიან მკვლელები ყველამ ვიცით უკვე ვინ არიან ფარველები ამ კვლელების და ნაცვლად იმისა რომ კვლელებს აკავებდნენ კი ბატონო რამდენს დაგოკავებდნენ რამდენს დაგვიჭერენ ეს ხომ იკითხება უკვე ბავშვის ხდება ვინც დაიწყო შეგნებული ცხოვრება ხო დამთავრდება საზოგადოების გამარჯვებით და დამთავრდება შვილმოკლული მამების გამარჯვებით და რა თქმა უნდა ყველა ის დანაშაული რომელმაც დღეს და დღეების წინ და თვეების და წლების წინ ჩაიდინა არაერთი დანაშაული პასუხს აგებენ ხახნო ბატონიკა, საზოგადოება მან პირდაპირ ეთერში იხილა თქვენი დაკავების კადრები. თუ განგიმარტეს რის? მე როგორ უნდა თქვა, ჩემ დაკავებაზე როგორ უნდა ვისაუბრო? გაბატონო ნათია, როდესაც შვილმოკლული მამები თვეების განმავლობაში სამართალს ეძებენ და ვერ პოულობენ. როგორ რა მე ჩამტენდეს მანქანაში და მე დამადეს ხერბოკილები და ადამიანები დღესაც ჩვენი ინფორმაციით 33 ადამიანამდეა დაკავებული. ოჯახი წევრები მოვიდნენ და არიციან მათი ასავალდასავალი და არც ბატონ შინაგასახვი და მინისტრის მოადგილეს გამოუკითხეს მათი გვარები. და ამოიკითხა ეს ადამიანები ვინც აქ იდგნენ. აბსოლუტურად ჩამოშლილია ხელისუფლება. ხელისუფლება წარმოდგენა არ აქვს რა საკეთებს, ნახეთ რა მობილიზაცია არის იმ საპატრულო პოლიციისა და სხვადასხვა შენაერთებისა შინაგასახვეთის სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფი უწყებო ხედავებაში. ასე ხაზგასასმელია რომ საპატრულო პოლიციის მნიშვნელოვანი ნაწილი არის გადაცმული სპეცნაზელებს გადააცვეს ფორმა საპატრულო პოლიციის და თვითონ მოქმედებენ როგორც პატრულის თანამშრომლები. ყველაზე ამაშფოთებელი რა იყო, იცით ხახნო? მთელი აქცენტი ჩემი დაკავების შემდეგ გინდ მანქანაში და გინდ მანქანის გარეთ, როდესაც იყო ალყა შემოტყული, იყო ტელეფონი წაერთვათ. ტელეფონი და არსებობს ალბათ ის კაცი, რატომღაც გონა დაგწერო ტელეფონი წაერთვათ ჩემთვის. როდესაც მივხვდი რომ ეს ადამიანები არ არიან სრულ ჯგუვაზე, დაინახე ტელეფონი გადმოვაგდე ჟურნალისტებს, ჟურნალისტებში ჩავაგდე ერთ-ერთმა ჟურნალისტმა აიღო, ხო? და დამიბრუნა ეხა 40 წუთის წინ და გადასცა ჩვენი პრესასახურის ხელმძღვანელს. არ არიან ნორმალურები, ხახნო?
ეს ნორმალური ვითარებაა, როდესაც მაჩალიკაშვილი და ბატონი სარალიძე უდებენ ფაქტებს ყველების სახელებით და გვარებით, დამნაშავეებს რომელსაც დააფარეს ხელი და აი ამ დარბევებს აწყობენ მთელი დღის განმავლობაში და რუსეთის სასამართლოში საერთო წარმოდგენილი რამე გააკეთეს, ხო? დაარბიეს იქ ბატონი სარალიძე, ყოფილი 55 სკოლის დირექტორი, ბატონი კუპრავა. კუპრავა ადამიანი დიახაზა მიმართა ვინ პოლიტიკურ გაერთიანებებს რომელთაც ეთაკილებოდათ ბატონ კუპრავასთან ერთად პროტესტის გამოდგა ეს ის ადამიანია ბატონი კუპრავა რომელმაც ეს სისხლის სამართლის საქმე გახსნა და რომელიც პირველივე დღიდან პირველი დეკემბრიდან ოჯახ სარალიძეებს გვერდში ედგა და გამოდიან სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და თურმე მათთვის ისაა მნიშვნელოვანი რამდენად ასე ვთქვათ კომიკური გამოსვლა ქონდა ამ თუ იმ აქციაზე. ეს არის თავარი 15 დღე თუ 14 დღე მიუსაჯეს ადამიანს ეხა ადმინისტრაციული წესით პატიმრობა, ხო? ჩვეულებრივი დამნაშავეები არიან, დამნაშავეებრივი სისტემა. ოლიგარქი და ოლიგარქატი უნდა ჩამოინგრეს ხახლო, ეს არის ყველაფერზე წამსვლელია. ადამიანი რომელიც თქლებს ამ ფულს, შოულობს, იმაზე მეც ვიდრე თვითონაც კი წარმოედგინა საუკეთესო სიზმარში ხალხის ხარჯზე და პლუს დამნაშავე, ეხა დააკავეს ადამიანები, ვინ სარალიძესა და ბატონ მაჩალიკაშვილს გვერდში ხარში ედგა დღეების განმავლობაში და ყველები ეხა შესაძლებელია მემისმენდნენ. შესაძლებელია კი არ მისმენდნენ, უბრალოდ ყველების ფარველები. ყველა ბატონი გახარია არის ყველაზე ძიმეწონიანი დამნაშავე ამ დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით. ეს ადამიანი აუცილებლად აგებს პასუხს. და რა უნდა გავაკეთოთ ისმის კიდე? ეს არ არის ხახლო ერთი კონკრეტული აქცია, ორი კონკრეტული აქცია, სამი კონკრეტული აქცია, რომელიც ბოლოს მოუღებს ამ სისტემას. სამოქალაქო პროტესტია და მე მგონი ამას ყველა ხედავთ უკვე. ეს სამოქალაქო პროტესტი მოედება მთელ საქართველოს მოედება მანამ სანამ სიმართლე არ გამოიმარჯვებს. და ნუ გავთ ჩემო მეგობრებო, ყველას ვეუბნები, მათ შორის ყველა ოპოზიციური პარტიის ხარდაჭერებს, პირველში ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერებს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ორთაბძოლის დონე ბაჩალიკაშვილთა და სარალიძესთან იმ დონეზე, იმ სიმაღლეზე აიყვანა, სადაც ეს ორი შვილმოკლული мама ვერაფერს ვერ გახდებიან ამათ და ორთაბძოლაში. ჩვენ უნდა ვიდგეთ იქ და მივმართა, აი გვარები მინდა ჩამოვთვალო, ვინც დამამახსოვრდა ამ დღეების განმავლობაში, ვინც აკეთებდა ჩემის ღრმაწმენით არასწორ განცხადებას. ბატონი ელისა შვილი, რომელსაც უმე ეთაკილებოდა. ალეკო, გამოდი გენაცვალე და დადექი. შენ დაგიჭირონ, შენი ბძოლე, შენ ჩაგარტყან თავში, შენ დაეხმარე, შენ დაუდექი გვერდში. ბატონ უსუფაშოს მიმართავ. იგივე გააკეთე თქვენ. რას ლაპარაკობთ ხახო? ეს ამის დრო არის, ვინ რომელი განცდა მაქვს, რომ რეალურად არის პოლიტიკურ კონკურენციაში შემოსულები. და რა განცხადებებს აკეთებენ? არ დამთავრდება ეს პროცესი ისე, როგორც ქართულ ოცნებას უნდა.